საღამშვიდობის ეთერშია გადაცემა ჰეშტეგი დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ ჩვენ მალხაზ რეხვიაშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და სანამ დღევანდელ ჰეშტეგებს გაგაცნობდეთ, გეტყვით რომ პრემიერ-მინისტრი ბატონი ბახტაძე აპირებს დღეს ჟურნალისტებთან გასაუბრებას და როდესაც ის იქნება პირდაპირ ეთერში ჩვენ შემოგთავაზებთ ამ ეთერს. მანამდე კი გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. დღეს გიორგი ხატიაშვილი შემოგვიერთდება ამერიკიდან გადაცემის პირველ ნაწილში და ჩვენ მასთან ერთად ვისაუბრებთ საქართველოში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებზე და მიმდინარე მოვლენებზე. ჩვენ რა თქმა უნდა ასევე დაუსვამთ კითხვას ევროსაბჭოში მომხდარ ამბებზე. რუსეთს დაუბრუნეს ხმისუფლება მას შემდეგ, რაც ჩამოართვეს ყირიმის ანექსიის შემდგომ. ასე რომ საინტერესო ვითარება როგორც საშინაო, ასე საგარეო პოლიტიკაში და პოლიტიკური მიმომხილველი ხატიაშვილი შემოგვიერთდება ჩვენ. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვან პროექტზე უნდა ვისაუბროთ. შენ იდეა ბათუმს, ასე ქვია საკონკურსო პროექტს, რომლისგანაც უკვე 10 საუკეთესო გამოვლინდა. რა იდეის განხორციელებას უთმო ქალაქებს? დეტალებზე აკაკი გვიანიძე და კახა გუჩვაინძე ისაუბრებენ, რომლებიც ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან. გადაცემის დასკვნით ნაწილში კი ინკლუზიურ განათლებაზე უნდა ვისაუბროთ. მაგდა მარუაშვილი შემოგვიერთდება. ამჯერად რა ვიდეო მოგვიმზადა მაგდამ და ვინ არიან მისი სიუჟეტის გმირები, გვეტყვის თავად. შეგახსენებთ, რომ მომზადებულია UNICEF-ისა და ჰეშტეგის ერთობლივი პროექტის ფარგლებში. აქვე გეტყვით, რომ Facebook Live-შიც ვართ გადაცემა ჰეშტეგის გვერდზე, სადაც კომენტარების ველში შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და თუ მოწერა არ გინდათ, ემოციების ღილაკს მაინც დააჭირეთ და გამოხატეთ ასე თქვენი დამოკიდებულება გადაცემის და დღევანდელი ჰეშტეგების მიმართ. ახლა კი უნდა შევუდგეთ ჩვენ პირველ ჰეშტეგს და უნდა შევეხმიანოთ გიორგი ხატიაშვილს, რომელიც როგორც უკვე თქვა მალხაზმა, ამერიკიდან ჩაგვერთვება და ის უკვე გვიერთდება თბილისშიო, ამჯერად როგორც გვეუბნება პროდიუსერი. საღამშვიდობის გიორგი. გამარჯობათ, მოგესალმებით. სულ აგვებნა თავგზა. სულ ამერიკიდან გვერთობით ხოლმე და ეხლაც ამერიკა დავაანონსეთ. მოგეთ მართალია დაბრუნდით ემიგრაციიდან, მაგრამ ისევ ევროპულ საქმეებზე საუბრით დავიწყოთ, მოდი, იმიტომ რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის პროცესები, რაც ახლა ვითარდება ევროპაში. ჩვენ ნახეთ, რომ დასჯილმა რუსეთმა დაიბრუნა ეს ხმის მიცემის უფლება, ამას გამოხმაურებაც მოყვა დღეს პროტესტის ნიშნად რამდენიმე ქვეყანამ დატოვა ასამბლეა და ჩვენ ნახეთ მათი განცხადებები. ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა უკრაინის წარმომადგენელმა. მოკლედ, რამდენად სწორი იყო ეს ნაბიჯი, რომ რუსეთს დაუბრუნეს ხმის უფლება და რატომ გახდა საჭირო საერთოდ მათი დაბრუნება უკან? მოგესალმებით პირველ რიგში. რუსეთისთვის ხმიორგი იყო. ოდიში უნდა მოგიხადოთ, ბამკა ბახტაძის პირდაპირ ჩართვა იწყება და ჩვენ მოусმენთ მას და დაგიბრუნდებით აუცილებლად. მას და იქ ჩვენ საუბარი გვექნებოდა პროგრამაში გათვალისწინებულ ყველა საკითხზე. თუმცა ბოლო დღეებში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ დღეს საუბარი იმაზე, თუ როგორ ხორციელდება საქართველოში ინფრასტრუქტურული პროექტები, სხვადასხვა რეფორმები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ჯანდაცვის სექტორში, სოფლის მეურნეობაში, თუ ნებისმიერ სხვა მიმართულებით, ეს არ შეესაბამება იმ საზოგადოებრივ ინტერესს, რაც დღეს არის ჩვენთან. აქედან გამომდინარე მე ვიღე გადაწყვეტილება ჩვენს კოლეგებთან ერთად და მე მზადვარ ნებისმიერ დროს საქართველოს პარლამენტთან კონსულტაციის შედეგად მივიდე ჩვენს კაბინეტის წევრებთან ერთად და წავადგინო ჩვენი წლიური ანგარიში ნებისმიერ დროს, მათ შორის რიგარეშე სესიაზე. დღეს რა საინტერესებს ჩვენს საზოგადოებას, ეს არის ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე მოვლენები. რომ მივაწოდოთ მათ დამატებითი ინფორმაცია, რომ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ჰქონდეს რეალური სურათი, თუ რასთან გვაქვს საქმე. სანამ გადავალ მე შეფასებაზე ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე მოვლენების, მე სურს მცირე შესავალი გავაკეთო და ბუნებრივია ჩემი სიტყვის შემდეგ თქვენ ჟურნალისტებს გექნებათ საშუალება, რომ კითხვებიც დასვათ. 2012 წლის 1 ოქტომბერი, ეს იყო ისტორიული თარიღი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს იყო ახალი ფურცელი ჩვენს ისტორიაში, როდესაც ჩვენ მოძალადე პოლიტიკური ძალა არჩევნების შედეგად შევცვალეთ და დაიწყო ახალი განვითარების პერიოდი ჩვენი ქვეყნისთვის.
ამ დღიდან მოყოლებული ჩვენ ყოველ წელს გვესმის ერთი და იგივე მსჯავრდებული მიხეილ სააკაშვილი და მისი აგრესიული ჯგუფი რიტორიკა არის ერთი და იგივე ეს არის აგრესია ეს არის ძალადობა და ეს არის ყველაფერი რაც უკავშირდება თავარ მიზანს რომ როგორმე შემოიტანონ ქართულ საზოგადოებაში იმის განცდა რომ იქნება არეულობა მათი დღის წესრიგია არანაირი არჩევნები ხელისუფლება უნდა დაემხოს განსაკუთრებით 2016 წლის არჩევნების შემდეგ ჩვენ ვიხილეთ კიდე უფრო მეტი გააქტიურებული აი ეს აგრესიული რიტორიკა იგივე მოხდა თვითმართველობის არჩევნებზე და ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებზეც ნებისმიერი არჩევნების წინა პერიოდში თუ შემდეგ ჩვენ ვისმენთ ერთი და იგივეს ეს არის აგრესია ეს არის შეტევა კონსტიტუციაზე ეს არის ყველანაირი მცდელობა რომ მოხდეს ქართული საზოგადოების კიდევ უფრო მეტად პოლარიზაცია და ეს არის სრულიად მიუღებელი 7 წელია ისინი ამზადებდნენ და ჩაუსაფრდნენ საკუთარ ქვეყანას სამშობლოს და საკუთარ ხალხს ისინი ელოდნენ რომ ვიღაცას ფეხი დაუცდებოდა და დიახ სამწუხაროდ ჩვენ ფეხი დაგვიცდა მიუხედავად იმისა რომ მართლაც ის რაც ჩვენ ვიხილეთ 20 ივნის დილით ეს იყო სრულიად მიუღებელი ნებისმიერი ქართველისთვის ერი რომელიც მთელი თავის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში იბრძვის თავარი ფასეულობისთვის თავისუფლებისთვის ეს იყო უმძიმესი სანახავი ძალიან ძიმე და ამან გამოიწვია გულწრფელი ემოციები ჩვენს მოქალაქეებში გულწრფელი პროტესტი და თითოეული ჩვენთანგანი არის ამ პროტესტის სოლიდარული ჩვენ იმავე დღესვე მივეცით ამას ძალიან მკაცრი რეაქცია ეს ასამბლეა თუ კონფერენცია იქნა შეწყვეტილი და ყველა დელეგაციამ დატოვა თბილისი შემდეგ საღამოს ჩვენ ამავე დროს ვიხილეთ გულწრფელი პროტესტი ჩვენი მოქალაქეების ეს იყო გულწრფელი პროტესტი თითეული ადამიანის თითეული ახალგაზრდის მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვიხილეთ რომ დესტრუქციული ძალა ჩაერთო და ყველამ დაინახა რომ ეს დესტრუქციული ძალა ცდილობდა თავისი პროვოკაციული მიზნებისთვის გამოეყენებინა ეს გულწრფელი პროტესტი რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ძალადობა ჩვენს პოლიციელებზე რომლებიც იცავდნენ საქართველოს პარლამენტის პერიმეტრს ალბათ არავის აქვს იმის ილუზია თუ რით დამთავრდებოდა ეს ყველაფერი რომ მართლაც მოეხერხებინა ამ აგრესიულ ძალას საქართველოს პარლამენტზე მიტანილი შტურმის ბოლომდე მიყვანა საქართველოს მოსახლეობის მშვიდობას დაემუქრა საფრთხე საქართველოს კონსტიტუციაზე იყო პირდაპირი შეტევა და ეს ყველაფერი დასრულდებოდა უმძიმესი ქაოსით ჩვენი ქვეყნისთვის საპოლიციო სტრუქტურების ვალდებულება დაიცვას ჩვენი მოსახლეობის მშვიდობა და დაიცვას საქართველოს კონსტიტუცია რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ფიზიკური თავდასხმა და სიტყვიერი შეურაცხყოფა ჩვენი პოლიციელების და დადგა ის კრიტიკული მომენტი როდესაც პასიური კორდონი ფიზიკურად ვეღარ აკავებდა ამ აგრესიას და შესაბამისად პოლიციას დარჩა ერთადერთი ლეგიტიმური გზა გამოეყენებინა ლეგიტიმური ძალა ჩვენ ძალიან ძიმე სურათი ვიხილეთ და ეს იყო უმძიმესი წუთები თითეული საქართველოს მოქალაქისთვის დაზარალდნენ ჩვენი მოქალაქეები მათი ჯანმრთელობა
დაზარალდნენ ჩვენი პოლიციელები. მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ის რაც მოხდა, ეს არ იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ან მისი ხელმძღვანელის არჩევანი. ეს არის მათი მოვალეობა, რომ დაიცვან მათ კონსტიტუცია, დაიცვან წესრიგი ქვეყანაში, დაიცვან დემოკრატიული ინსტიტუტები. შედეგი არის ძიმე იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი მოქალაქეები დაზარალდნენ. და ადამიანის ჯანმრთელობაზე უფრო მაღლა არაფერი არ დგას. პასუხისგებლობა ამ შედეგებზე ეკისრება ჯარდებულ სააკაშვილს და მის აგრესიულ ჯგუფს, რომლებმაც შეეცადნენ გამოეყენებინათ ჩვენი მოქალაქეების გულწრფელი პროტესტი და იერიში მიიტანეს ჩვენს კონსტიტუციაზე. ეს არის სრულიად მიუღებელი. ამასთან ერთად, თითეული ჩვენთაგანი და ქართული საზოგადოება თან ხვდება, რომ ცალკეულ შემთხვევებში ცალკეული ადამიანების მხრიდან ადგილი ჰქონდა ძალის გადამეტევის შემთხვევებს. ანუ ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც ყველა თან ხვდება, რომ ბოლო მომენტამდე ჩვენი სამართალდამცავლები აკეთებდნენ ყველაფერს, რომ არ მოხდარიყო ჩარევა, მაგრამ როდესაც ვერ აკავებდა პასიური კორდონი ამ აგრესიას, ისინი იძულებული იყვნენ გადაედგათ ნაბიჯები და გამოეყენებინათ ლეგიტიმური ძალა. და ეს არის შეფასება, რომელსაც აკეთებს ყველა ადგილობრივი თუ საერთაშორისო ორგანიზაცია. მეორე მხრივ, ჩვენ გვაქვს შემთხვევები, არსებობს ამავე დროს კადრებიც, სადაც ჩვენ საუბრობთ, რომ გარკვეული პირების მხრიდან შეიძლება ადგილი ჰქონოდა ძალის გადამეტებას. და ბუნებრივია, ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან დეტალური და ტრანსპარენტული გამოძიება. ეს პროცესი მოითხოვს პოლიტიკურ და სამართლებრივ შეფასებას. პოლიტიკური შეფასება ჩვენი მხრიდან უკვე გაკეთდა და, რა თქმა უნდა, სამართლებრივ შეფასებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რაც შეეხება სამართლებრივ ნაწილს, დაწყებულია გამოძიება პროკურატურაში, ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში სამსახურებრივი მოკვლევა და გამოძიება. პროკურატურის ინიციატივით გამოძიებაზე მონიტორინგისთვის მოწვეულია ომბუდსმენი, რასაც მე ერთმნიშვნელოვნად მივესალმები, და აუცილებელია, რომ ჩვენ ვუზრუნველყოთ მაქსიმალური ტრანსპარენტობა ამ პროცესის. მას შემდეგაც უპასუხისგებლო პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებმა პროვოკაციული მოწოდებების შედეგად ხალხი და პოლიცია შეატოვეს ერთმანეთს, ჩვენ მოვახდინეთ იდენტიფიცირება და იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ჩათრეული აღმოჩნდნენ მასობრივ არეულობაში ორგანიზატორების მიერ, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად სამართალდარღვევა იყო სახეზე, პროკურატურის მოთხოვნით მათ საპატიმრო ღონისძიება შეეცვალათ. და ამჟამად ყველა მშვიდობიანი დემონსტრანტი, რომელიც იყო ამ პროვოკაციის მსხვერპლი და ფორმალურად იდენტიფიცირებულია, როგორც ადმინისტრაციული სამართალდამღვევი, დღეს იმყოფება საკუთარ სახლში. ამასთანავე იდენტიფიცირებულია პოლიტიკოსების მიერ ორგანიზებულ მასობრივ ძალადობაში სისხლის სამართლებრივად მონაწილე პირები. ისინი ორგანიზატორებთან ერთად აუცილებლად წარდგებიან მართლმსაჯულების წინაშე და ეს პროცესი უკვე დაწყებულია. ამასთან ერთად 10 პოლიციელს უკვე შეუჩერდა უფლებამოსილება რამდენიმე მათგანის საქმიანობაში იკვეთება ნიშნები და კიდევ ერთხელ მსურს განაცხადო. ჩვენ უზრუნველყოფთ ამ გამოძიების პროცესის მაქსიმალურ ტრანსპარენტულობას. დღეს გიორგი გახარიას ექნება ინტერვიუ, სადაც მას ექნება შესაძლებლობა ისაუბროს თითოეულ დეტალზე და ქრონოლოგიაზე, თუ რა პროვოკაციასთან და საფრთხესთან ქონდა ჩვენ საქმე 20 ივნისს. ეს პროცესი ძალიან მაღალი დონის შიდა და საერთაშორისო მონიტორინგის ქვეშ არის. ჩვენი პირველადი ამოცანა გახლავთ, რომ ეს პროვოკაცია ამოიწუროს და არ დარჩეს არც ერთი კითხვის ნიშანი. ჩვენ პოლიტიკური პასუხისგებლობის აღება არ გვიჭირს და გვაქვს უმაღლესი სტანდარტი.
ასე მოხდა, როდესაც ჩვენს უახლეს ისტორიაში გადადგა გენერალური პროკურორი და იგივე შემიძლია ვთქვა, როდესაც გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ. რაც შეეხება მოთხოვნას, რომ გადადგეს გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრი, პოლიტიკური პასუხისგებლობა ამ პროვოკაციაზე უნდა აიღოს იმ დესტრუქციულმა ძალამ, რომელმაც გამოიყენა ჩვენი მოქალაქეების გულწრფელი პროტესტი თავის იარაღად. და ეს არის ერთმნიშვნელოვანი. ამავე დროს კიდევ ერთხელ ის გავიმეორო, ჩვენ უზრუნველყოფთ ტრანსპარენტულ და გამჭვირვალე გამოძიებას, როდესაც საუბარია ძალის გადამეტების ცალკეულ შემთხვევებზე. და ამაზეც არანაირი კითხვისნიშანი არ უნდა არსებობდეს ქართულ საზოგადოებაში. და ჩვენ ქართულ საზოგადოებასთან ერთად დავინახავთ და გვექნება კონკრეტული ანალიზი, რას თქმა საქმე. თუ ცალკეული შემთხვევების ერთობლიობა, ის ანალიზი, რომელიც დაიდება გამოძიების მიერ, იქნება შესაბამისი, სწორედ პირველ რიგში ქართული საზოგადოება იქნება ის, ვინც ამ ყველაფერს განსაზღვრავს და შეაფასებს. ჩვენს გუნდში არ ყავს არავინ, რომელიც თავის კამს გამოეკიდება. ქართულმა საზოგადოებამ ეს ძალიან კარგად იცის. ფაქტი არის ერთი, რომ მოხდა ძალიან ძიმე სცენარის ჩვენი სახელმწიფოსთვის, ძალიან ძიმე სცენარის არიდება და ამის პარალელურად დაშავდნენ ჩვენი მოქალაქეები. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში მამკა ბახტაძის. პრინციპში მნიშვნელოვანი რაც ეთქვა, ალბათ ის მესიჯები გააჟღერა უკვე პრემიერ-მინისტრმა და ყველაზე მნიშვნელოვანი, მე მგონი, რაც დასაწყისში თქვა, ჩვენ ფეხი დაგვიცდაო. ის რაც ვიხილეთ 20 ივნის იყო მიუღებელი, ამბობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. აქვე მნიშვნელოვანი მესიჯი, რაც თქვა მამკა ბახტაძემ, პასუხისგებლობა შედეგებზე ეკისრება მსჯავრდებულ სააკაშვილს და მის აგრესიულ ჯგუფს, რომლებმაც იერიში მიიტანეს ჩვენს კონსტიტუციაზეო და გახარიას ექნება, გიორგი გახარიას ექნება მოგვიანებით ინტერვიუ დღეს, სადაც მამკა ბახტაძემაც დაანონსა, რომ დეტალურად ახსნის შინაგან საქმეთა მინისტრი ყველა იმ დეტალსო, რა საფრთხეებთან ჰქონდა საქმე და რა საფრთხეები ავირიდეთ რეალურად თავიდანო, რაზე საუბრობს ალბათ. დაუბრუნდეთ გიორგი ხატიაშვილს. გიორგი, გესმის ჩვენ. მე როგორც ვიცი, უსვენდი შენ პრემიერ-მინისტრის განცხადებას, დავანებოთ ცოტა ხანი ევროპის ევროსაბჭოს ამბავს თავი და პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე მინდა დაგისვა კითხვა. ბატონმა მამუკა ბახტაძემ, როდესაც საუბარი არის გიორგი გახარიას პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე, თქვა, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა აიღოს იმ ძალამ, რომელმაც ქართველი ახალგაზრდების გულწრფელი პროტესტი გამოიყენა საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვისო. გიორგი გახარიას გადადგომა არის ერთადერთი შეუსრულებელი მოთხოვნა ამ მომენტისთვის თბილისში მიმდინარე აქციების. რამდენად სწორად და თანმიმდევრულად მიგაჩნიათ პრემიერ-მინისტრის პოზიცია და თქვენ რას ურჩევდით მას? ხო, ვუსმინე ბატონ პრემიერ-მინისტრს, დავიწყოთ თავიდან. ზეგი მან მოყვა საკმაოდ განსხვავებული ვერსია იმისა, რაც ჩვენ ყველამ ერთად ვუყურეთ ტელევიზორში. მან ისე აღწერა ეს დრამა მელოდრამატულ ფერებში, რომ არიქა კორდონი გაირღვეოდა თუ რაღაც დარბების გადაწყვეტილებას არ მიიღებდნენ. თუ ყველამ ვუყურეთ, რომ იყო თქვა ჯაჯგური, მაგრამ იმ კორდონს გარღვევის არაფერი ეტყობოდა და მე საერთოდ ვერ ვხვდები გაზი რატო გამოიყენეს, იმიტომ რომ კიდე ერთ საათი რო ყოფილიყო თქვა ჯარჯული, დაიღლებოდნენ ეს დემონსტრანტები უბრალოდ დიდი ალბათობით. მეორეს ხრივ მე მგონი ჩვენი არ იყოს ბატონმა მამუკამაც თვითონ ტელევიზორიდან გაიგო რომ მიტინგს არ ბევდნენ, იმიტომ რომ ხუთი წუთით ადრე თვითონ თქვა რომ გაზდა ეს ჩვენ არ ვიყენებთო. შესაბამისად როგორც ჩანს ბატონ მამუკას ამთავრობაში არავინ არაფერს არ ეკითხება, ამიტომ მისგან ხმამაღალი განცხადებები ცოტა სასაცილოა. ასევე საერთოდ გაუგებარია და გაუგონარია რეზინის ტყუები რატო გამოიყენეს იმ დღეს და
მითუმეტეს ეს მსხვილ კალიბრიანი რეზინის ფხვები რადგან გამოიყენეს საერთოდ არის დგამის აუცილებლობა ხოთვა წყალი მიესხა თან ბაზი და წყალი რატო არ იყოს საკმარისი შესაბამისად ამაზე ბატონმა მამუკამ ისიც ბრძანა რომ ჩვენ არ გვეშინიაო პოლიტიკური პასუხისგებლობის აღებაო და ახსენა გენპროკურორის მაგალითი და ახსენა პარლამენტის თავმჯდომარის მაგალითი და ახსნათ ეს ორი მაგალითი შოთაძე გადაყვა იმას რომ ესე იგი ვერ გამოიძიეს ესე იგი სარალიზის კულებობა გადაყვნენ ამ მინდია სუბელიანს და ამის მერე სანამ 10000ობით ადამიანი არ გამოვიდა ქუჩაში ჯერ შოთაძე გადაყვა ამას და მერე კვირიკაშვილ ბოთლები ესროლეს ყობახიძეც იგივე შემთხვევა იყო სანამ ეს ხალხს თვალები არ დათხარეს ყობახიძე არ გადადგა ნუ რა თქმა უნდა არც შოთაძე გადადგა თავისით და არც ყობახიძე ეს არის ბარტყები რომელიც ბიძინამ საკუთარ გუდიდან გადმოყარა რომ საკუთარი წყალი გადაერჩინა შესაბამისად არანაირ პასუხისგებლობაზე აქ ლაპარაკი ზედმეტი არავინ კაპიტანი დიახ გიორგი თუ შეიძლება აქვე ვკითხავ მალხაზ ერთადერთი ფრაზა რომელიც ეხლა მამუკა ბახტაძის განცხადებაში მოვისმინეთ რაც მიუთითებს იმაზე რომ რაღაც მთავრობა პასუხისგებლობას იღებს იყო ის რომ ჩვენ ფეხი დაგვიცდა ეს თქვა მხოლოდ სადაც ჩანს რაღაც მცირედი პასუხისგებლობა თუ აქვს საერთოდ მთავრობას. ხო როგორ როგორ აფასებთ ამას? დანარჩენი ყველაფერი, ყველა დეტალი მიუთითებდა იმაზე, რომ მთავრობა არ იღებს პასუხისგებლობას და პირდაპირ არის მითითება ოპოზიციაზე, რომ იმათი პროვოცირებული იყო ყველაფერი. ისიც გასარკვევია, ფეხი დაგვიცდა გავრილოვის კონტექსტში თქვა თუ მიტინგის დაშლის, იმიტომ რომ რაღაცა ექსტის მიხედვით ჯერ თქვა ფეხი დაგვიცდა, ანუ გავრილოვზე ლაპარაკობდა თქვა წები ფეხი დაგვიცდა და მე თქვა რომ თავი პოლიტიკებს ჰქონდათ გადაცდომაო და ჩვენ რომ ლეგიტიმური ძალა გამოვიყენებდა და ეგ კიდე გასარკვევია ის რაც ვიხილეთ 20 ივნისს იყო მიუღებელი ესე გააგრძელა ეს წინადადება არ ვიცი გარდა კონკრეტებია ნუ პრინციპში აქციის დაშვა 21 იწყება უკვე და ალბათ არც გულის გავრილოვიც 20 ივნისი იყო და და ეს ხო ამ გავრილოვსაც ისე განიცდიან თითქოს ეხლა ვიღაცა სხვა ხო ეს კიდე გავრილოვის მაგალითი კიდე ერთი დასტურია რომ არ შეიძლება ესე იგი ამდენი არაკომპეტენტურის ერთად დანიშნა და ესე იგი ხო არარაობების და არაკომპეტენტურების დაწინაურება არ შეიძლება ერთ დღესაც იხულებს და იხულა როგორც ნახეთ და შესაბამისად არის ესე იგი ფეხი დაგვიცდა ეგ არის ძალიან ესეთი რიტორიკული განაცხადი თუ ფეხი დაუცდათ ეხლა ირაკლი კობახიძის პასუხისგებლობა არ არის მარტო გიორგი, ჩვენ ნახეთ რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება, ნუ ეგ ერთი საინტერესო ამბავია ბოდიშის მოსახლეთ განცხადებებს. სხვა წევრები აკეთებენ ხოლმე, მაგრამ როდესაც დათმობაზე წავიდა ქართული ოცნება და რაღაც საზეიმო განცხადება იყო პროპორციულ არჩევნებზე გასაკეთებელი, ბატონი ბიძინა ვიხილეთ, რომელმაც როგორც აღმოჩნდა, მოახერხა და დათმო საარჩევნო სისტემა, მაგრამ ვერ დათმო გახარია. ამის შემდგომ ჩვენ ნახეთ რომ პარლამენტმა იმუნიტეტი მოუხსნა ნიკამელიას, რითიც ძალიან სახიფათო პრეცედენტის კენ გადავდგით ჩემი აზრით ნაბიჯი, რომ მიმოვიხილოთ ეს პოლიტიკური მოვლენები, რაც ახლა ვითარდება, ჩვენ ნახეთ რომ ბიძინა ივანიშვილმა დათმო საარჩევნო სისტემა, დათმო იმუნიტეტის ხელშეუვალობა ამ ქვეყანაში, მაგრამ აი გახარიას ვერ ელევა, რითი აი ხსნება მსგავსი ერთგულება გახარიასადმი. პირველ რიგში იმით რომ გაცილებითი იოლია დათმო საარჩევნო ეთყობა, ნუ ბიზნესისთვის გაცილებითი იოლია დათმო საარჩევნო სისტემა, მითუმეტეს როცა 0%-იანი ბარიერი, რომელსაც მე მივესალმები, მაგრამ ესეც უნდა გვესმოდეს, რომ რომელიღაც მსხვილ მაჟორიტარულ ოლქში ექს მაჟორიტარმა შეიძლება ერთკაციანი პარტია დარეგისტრიროს და თუ 14000 ხმა სჭირდება და ოლქი 20000-იანია, შეიძლება მევიგოს და ერთი მანდატი შევიდეს, ანუ რაღაც დონეზე ფსევდომაჟორიტალური არჩევნები შეიძლება მივიღოთ რამდენიმე ოლქში, ანუ ეს გაცილებით ადვილი დასათმობი იყო ბიზნესისთვის, ვიდრე დახარია და იოლი შესაბამისად მან და რაღაც უნდა დაეთმოს, ფაქტი იყო 20 ივნისის ამის შემდეგ რაღაც უნდა დაეთმოდა. შესაბამისად ბიზნესმა მიიჩნია რომ ჯობია პროპორციული დათმო, თან ეს დროს გაწელავს, იმიტომ საკონსტიტუციო ცვლილებებია საჭირო, 100 თუ არ ხდები იყო 113 ხმა სჭირდება და არ ყავს ოპოზიციის ხარდაჭერა სჭირდება. ხოლო გახარიას ართმობს იმ მიზეზით, ალბათ რა მიზეზითაც არცერთი წინა ხელისუფლება არ თმობდა შინაგან საქმეთა მინისტრს. პირველი, ნუ მეტნაკლებად გახარი ამ თავრობაში ერთადერთია, ვისაც ხერხემალი აქვს, ხო ხედავ სხვა მინისტრები ხა პრემიერ-მინისტრს შეხედავ. და მეორე ალბათ ის არის, რომ უბრალოდ არ სურს
გახარიას გადადგომა ნიშნავს, რომ თქვა რაღაცა აღიარო და ისინი თვლიან, რომ როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრს აღიარა, ისინი სწორად მოიხსნა. შესაბამისად, ვერცერთი მთავრობა ვერ ერეოდა ასე თქვა ძალოვან მინისტრს და ეს მათ საბოლოო ჯამში ძვირად უჯდებოდა. გიორგი, როგორია თქვენი პროგნოზები? ახლა ვუსმენთ ჩვენ მამუკა ბახტაძის განცხადებას და რაღაც პრემიერ-მინისტრის განცხადებებში თუ შეიძლება რაიმე ქვეტექსტის ამოკითხვა, შეიძლება ვივარაუდოთ თუ არა, რომ არაპირებენ ისინი გახარიას გაშვებას. თქვენი პროგნოზი როგორია? ნამდვილად, ხა, პროგნოზი უმადური საქმეა, მოგეხსენებათ, მაგრამ რასაც დღეს უყურებ, თანჯა გახარიას პრესკონფერენცია ჩანიშნული, შესაბამისად იქნება კონტრკამპანია, ასე ვთქვათ, რომ მინისტრი არ გადადგება, იტყვიან, რომ კი ბატონო, რაღაც მოხდა, აი ეს ვიღაცას გადაუცდა, რაღაცა დასჯიან ან არ დასჯიან. ეგ სხვათა შორის 26 მაისის შემდეგ ჭალებში ვიღაცა ეს სპეცნაზელებით დასაჯეს, მე მგონი უბრალოდ მეხსერება არ მღალატობს. ეხლა შეიძლება ვიღაცა შეუჩერ, რომ ვიღაცა საპედური გამოუცხადონ, მაგრამ კარდინალურ კითხვებზე მაინც რა უნდა გვაქვს პასუხი? აი თქვათ, დამიზნებიც როლა არ იყო დავალება და ის სპეცნაზელებს თქვათ თავისით გამიიღეს და ეს თქვათ რატო აქვს შეერაღებაზე ეს ცუდფეხა ხოსანი პირუტყვის მომთმინირებელი რეჟიმის წევრები, რატო აქვს? ამაზე უნდა გაგვწეს პასუხი, რატო მიიღეს გადაწყვეტილება, რომ რეჟიმის წევრები ეს როლად? ამაზე მინისტრმა უნდა გაგვწეს პასუხი, ეს ყარ იყოს სპეციალისტის თვით შემოქმედება? შესაბამისად ძალიან ბევრი კითხვაზე გვაქვს აქვს პასუხი გასაცემი. და გიორგი, როგორც მივხვდი, არ გადადგება. როგორც მივხვდი, ძალიან ბევრი დრო წააგვართვა პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენციამ, რომლიდანაც მაინც დასკვნებიც ვერ გამოვიტანეთ სამწუხაროდ, მაგრამ ევროპარლამენტს, ევროსაბჭოს არ შეიძლება გვერდი რო აუაროთ, რაღაც მოკლე დრო შეაჯამო ის, რაც ხდებოდა ახლა ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ერთად და რო შეაჯამო ის, შეაფასო ისიც, ღირდა თუ არა პროტესტის ნიშნად დატოვება დღევანდელ მოვლენებზე კითხულობ. ანუ ჩვენ დავტოვოთ თუ არა ევროსაბჭო, მაგას მეკითხები? არა, დღეს პროტესტის ნიშნად რამდენიმე ქვეყანა გამოვიდა სხდომათა დარბაზიდან. აა, ესე იგი, ეს იყო, ანუ ამ საკითხი ესე დასვეს ევროპელებმა, რომ თუ ჩვენ ახლა რუსეთს ხმის უფლებას არ აღმოდგენთ, რუსეთი დატოვებს ევროსაბჭოს და გავა ამ კონვენციის მოქმედებიდან და იყო თქვათ მეტნაკლებად თქვათ ლოგიკური ვარაუდი, რომ თუ რუსეთი გავა ამ კონვენციიდან, რუსი მოქალაქეები დარჩებიან დაუცველი და სტრასბურგში ისინი ვერ წარადგენენ საფჩელს და ასე შემდეგ, რასაც აქვს ლოგიკა ნამდვილად, მაგრამ მე ამას არ ვეთანხმები, იმიტომ ეს იყო სასტიკი უხერხემლობის გამოვლინება ევროპელების მხრიდან. სწორედ ეს იყო რუსეთის გაფლა 2014 წელს, რომ კი ბატონო, იყიყინებენ ამ პირიმზე და გაჩერდებიან და ეგრეც აბსოლუტურად პუტინის კალკულაცია ამ შემთხვევაში გამართა, იმიტომ რომ ქვეყანა მოახდინა ყირიმის ანექსია, ამაზე არაფერი არ ძღო, ნუ ეკონომიკურ საქციებს თუ არ ჩავთვლით და ასე შემდეგ, ევროსაბჭოს მიმართ შეუჩერეს რუსეთს ხო ხმის უფლება თუ რა სანქციებიც იყო და ეხლა აღუდგინეს, რამე შეასრულა რუსეთმა, რა თქმა უნდა, არაფერი. აქეთ შეეშინათ რუსეთი გავაო, საპევროს არ გადაიხდისო, თქვათ რუსეთის მოქალაქეები ამ კონვენციის გარეთ დარჩებიან და აქეთ დათმეს ევროპელებმა. ეს სასტიკი უხერხემლობის გამოვლენება და სამწუხარო მოვლენა, იმიტომ რომ დიდს ახლა სტრასბურგი იქნება თუ არა რუსეთი, თქო, სტრასბურგის სასამართლოს იურისდიქციის ხო ქვეშ დიდი განსხვავება ნამდვილად არ არის. გიორგი, საწევრო ახსენეთ, რამდენად მნიშვნელოვანი დეტალი იყო ეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის მიერ გადახდილი საწევრო საკმაოდ დიდ ოდენობას შეადგენს. იყო, შეიძლება ყოფილიყო თუ არა ეს მიზეზი, რის გამოც დააბრუნეს რუსეთი? რა თქმა უნდა, ეს არ იქნება პირველი მიზეზი, ამას ვერც იტყვიან ღიად. პირველი ალბათ უფრო სტრასბურგის კონვენცია იყო, მაგრამ ალბათ ამანაც გარკვეული როლი ითამაშა, მაგრამ საბოლოოდ ნამდვილად სამართლიანი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ რა მოიგო ევროპამ? ახლა რუსეთის სამოქალაქო საზოგადოება გადარჩა და ესეც ზღაპრებს უგულებიან, ახლა ახლა რუსეთის როლი ევროპის უსაფრთხოების ნაწილში რამდენად გასათვალისწინებელი არგუმენტი იყო და რამდენად ლოგიკური და მისაღები ამ შემთხვევაში, რომ რუსეთის მნიშვნელოვანი როლი შეიძლება ქონდეს? ეს ეუთო უფროა ევროსაბჭო, არა, ამ საკითხებით არ არის დაკავებული ევროსაბჭო, რუსეთის ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურა არ არის ევროსაბჭოზე დამოკიდებული, ეს უფრო ეუთოს და ასევე ნატოს და ასე შემდეგ. ანუ ეს ის ფორმატი არ არის, სადაც რუსეთის ეს როლი შეიძლება გამომჟღავნდეს. შესაბამისად, საერთოდ აცდენილია ეგ არგუმენტი ჩემი აზრით. დიდი მადლობა გიორგი, პრინციპს ჩვენ შეგვიძლია დავიმშვიდობოთ გიორგის. ვერ შევძელით ისე ხანგრძლივად და ისე დეტალურად საუბარი, როგორც გვჩვევია ხოლმე.
სამწუხაროდ, მაგრამ შემდგომ ჯერზე მოვახერხებთ. გიორგი ხატიაშვილი პოლიტიკური მიმომხილველი იყო ჩვენი. ისე ვითარდება მოვლენები, რომ გიორგის აზრი ბევრჯერ იქნება საინტერესო. აუცილებლად. გიორგი, დიდი მადლობა, ხოლმე უნდა გადავიდე ჩვენ მომდენო ჰეშტეგზე. ამჯერად უკვე ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვან თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. შენი იდეა ბათუმს, ასე ქვია. პროექტს, საკონკურსო პროექტს ამ შემთხვევაში, რომელიც რამდენიმე ხნის წინ დაიწყო და უკვე ამ ეტაპზე ცნობილი არის 10 პროექტი, რომელიც გამოარჩიეს. რა პროექტებზე არის საუბარი, რა სურთ ჩვენ თანაქალაქელებს, რა პროექტების დაფინანსება სურთ, მოკლედ ამასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად, რომლებიც სტუდიაში მოვიდნენ. სტუმრად აკაკი გვიანიძე და კახა გუჩვაინძე, მერის წარმომადგენლები და ამ შემთხვევაში პროექტის ორგანიზატორები არიან. მობრძანდით, შემოგვიერთდით. შემოგვიერთდით. ამასობაში მალხაზმა გადანაცვლებები გვაქვს სტუდიაში. გასაგებით. საღამშვიდობის. ჩვენ პრინციპში ამ სტუდიაში ვისაუბრეთ უკვე ამ თემაზე. პროექტის შესახებ ჩვენ მომაყურებელმა იცის, რას გულისხმობს ეს პროექტი, თუმცა მოკლედ შეგვიძლია შევახსენოთ, აკაკი პრინციპში შენ უნდა გითხრა, რას გულისხმობდა ეს პროექტი, შენი იდეა ბათუმს და ეხლა რა ეტაპზე ვართ. 10 პროექტი არის ამორჩეული და გამორჩეული, როგორც ვიცით უკვე, რა პროექტებია ესენი, ამაზე რომ ვისაუბრეთ. ბატონო, მოგესალმებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მოწვევისთვის. კიდევ ერთხელ შევახსენებთ თქვენს ტელემაყურებელს, ჩვენს მოქალაქეებს შევახსენებთ, ეს იყო ისტორიული პროექტი იყო ბათუმის, იმიტომ რომ აქამდე არ განხორციელებული არასდროს და არ ქონია მოქალაქეს შესაძლებლობა პირდაპირ მიიღო ბიუჯეტის დაგეგმვაში მონაწილეობა. დღეს საბედნიეროდ ეს საშუალება აქვს მოქალაქეებს და მეორე ასევე საბედნიეროდ მოქალაქეებმა აიტაცეს ეს იდეა, აქტიურად იყვნენ ჩართული. 35 პროექტი იყო წარმოდგენილი საპილოტე პროექტის ფარგლებში პირველ ეტაპზე, რაც ძალიან კარგი შედეგი არის და კიდევ ათეულობით ადამიანი, ათეულობით ბათუმელი არის, რომელთაც უნდათ უკვე, როდესაც ახალი ეტაპი დაიწყება, წარადგინონ კიდე პროექტები. უპრეცედენტო დაინტერესება იყო. 10-ის გადარჩევა მოხდა მრჩეველთა საბჭოს მიერ. კიდე ერთხელ ხაზს უსვამ, რომ საჯარო მოხელეები, სახელმწიფო მოხელეები არიღებდნენ მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში, აბსოლუტურად დამოუკიდებელ და მიუკერძოებელ მრჩეველთა საბჭო იღებდა გადაწყვეტილებას ხმის მიცემით, რეიტინგის საფუძველზე 10 პროექტის შერჩევაზე. და უკვე 10 პროექტი გადარჩეული არის, უკვე ხმის მიცემის პროცესიც დაწყებული არის. კიდევ ერთხელ შევახსენებ ტელემაყურებლებს, რომ 30 ივნისამდე მათ საშუალება აქვთ, 30 ივნისის ჩათვლით საშუალება აქვთ ხმის მიცემის პროცედურაში მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ არამხოლოდ პროექტის წარდგენა არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამედ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პროექტის გამარჯვებულ პროექტს გამოვლენს ხოლმე მოქალაქე, თითოეული ბათუმელი, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ხმის მიცემის პროცედურაში აქტიურად მიიღონ მონაწილეობა. აკაკი, თუ შეიძლება რომ განმარტოთ, რაღაც პროცედურები არის კონკრეტული საჭირო ხმის მისაცემად, მე როგორც ვიცი, სულად ელექტრონულად ვერ ხერხდება ხმის მიცემა და იდეის ამორჩევა. ანუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ მაგათაც მე ან ნებისმიერმა სხვა მოქალაქემ დააფიქსიროს თავისი პოზიცია, რომელი პროექტის განხორციელება სურს? კი ბატონო, აქვე დავასრულებ ასე, რომ ერთ მოქალაქეს შეუძლია 3 პროექტისთვის ხმის მიცემა და 3 გამარჯვებული პროექტი, რომელიც გამოვლინდება 30 ივნისს, უკვე 2019 წლის დეკემბრამდე ეს პროექტი აუცილებლად უნდა დასრულდეს. შესაბამისად, მოქალაქეებს, რომელთა პროექტებიც გამოიმარჯვებს, შედეგს უკვე წელსვე ნახავენ. რაც შეეხება ელექტრონულად ხმის მიცემის საშუალებას, პლატფორმა სრულად არის შესაძლებელი ელექტრონულად ხმის მიცემა, ელექტრონულად რეგისტრაციაც სახლიდან გაუსვლელად, თუმცა რა თქმა უნდა სტანდარტი გვაქვს მაღალი აღებული. ჩვენ არ გვინდა რაც სხვა პროექტები მსგავსად, სადაც გაურკვეველი იყო რა პროექტები იმარჯვებდა, იმიტომ რომ ხმის მიცემის სისტემა არის ყვაწყობილი. ჩვენ პირდაპირ გვაქვს ინტეგრაცია შესაბამის ბაზასთან, ან თითოეული მოქალაქე, რომელიც რეგისტრირდება ამ პლატფორმაზე, ნამდვილად ვიცით, რომ ის არის რეალური ადამიანი და ის ნამდვილად ის ადამიანი არის, რომელსაც გაგვაცნოთ ამ პლატფორმის მეშვეობით. ამიტომ ეს მაღალი სტანდარტი ავიღეთ, რა თქმა უნდა, თუმცა მოქალაქეებს საშუალება მივეცით, ანუ ელექტრონულად შეუძლიათ ბარათით და ბარათის წამკითხველს, რომელიც იუსტიციის სახლში, რა თქმა უნდა, იუსტიციის სახლში მივიდეს და აიღოს ბარათის წამკითხველი, ან ჩვენი სერვის ცენტრების მეშვეობით შეუძლიათ ადგილზე მოვიდნენ და ერთჯერად რეგისტრაცია გაიაროთ, ის შემდეგაც ისინი ძალიან მარტივად პროცედურები დაეზარებათ მოქალაქეებს და უბრალოდ აი მე გეტყვით ახლა, რომ 1500 ადამიანი მოვიდა ხმის მიცემისთვის დასარეგისტრირებათ, ამიტომ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ საპილოტე პროექტის ფარგლებში ასეთი აქტიურობა უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, იმის თქმის საბაბს, რომ ეს პროექტი შედგა და დღეს უკვე ეს პროექტი შემდგარი არის.
ძალიან საინტერესო იდეები არის წარმოდგენილი ამაზე კითხეთ. კი ბატონო. სამ იდეებზე კითხავ, პრიორიტეტებზე მინდა რომ კითხოთ. მე როგორც მივხვდი თქვენ იყავით ერთ-ერთი ვინც არის გადარჩევაში. როგორც ჩელთა საბჭოს წარმოადგენს. ჩვენ აქ ხედავთ რომ არის პროექტები გამწვანების შესახებ, კულტურული პროექტები, ანუ ნარჩენების დახარისხება, ტრანსპორტი, კეთილმოწყობა, კულტურა, განათლება, სპორტი. კი ბატონო. აი ეს პრიორიტეტები რომლებიც რომელსაც არჩევდით თქვენ მანამ სანამ ხმის მიცემაზე გავიდოდა მოქალაქეები სანამ გადავწყვეტთ ხო რომელია საუკეთესო რითი ხელმძღვანელობდით რომ აი მაგალითად იყო კვოტა რომ ამ გასულ 10-ში უნდა იყოს აუცილებლად ორი ტრანსპორტზე ორი გამწვანებაზე თუ რაღაცა ზოგადი პრიორიტეტები უკვე დააკმაყოფილა ამ პროექტმა და ქალაქისთვის სასარგებლოა უკვე რა ხან თქვენ არ დაიცვათ იმიტომ რომ აქ დაწუნებული პროექტიცაა როგორც არაერთი დაწუნებული პროექტია მათ შორის არის არაერთი პროექტი რომელიც არ იქნა დაგენებული კენჭისყაზე, ამასაც ჰქონდა თავისი წინაპირობა, დებულებით არის განსაზრული ის კონკრეტული პარამეტრები, რითაც ამ შემთხვევაში შერჩევის მექსელექციისას უნდა იხელმძღვანელოს სამოქალაქო ჩერთა საბჭო, ეს არის ზედად ის რომ უნდა იყოს ბათუმის ლოკალურ სივრცეში თავისთავად ცხადია, მეორე ის რომ არ უნდა ხდებოდეს მუნიციპალურ პროგრამებთან დუბლირებაში და თანხდრაში უნდა მოდიოდეს, რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა იყოს ეფექტური ნაკლებხარჯიანი და გათვლილი პერსპექტივაზე იმკუთხედ რომ მისი შემდგომი მართვას დამატებით არც ადმინისტრაციული და არც სხვა ტიპის ხარჯები არც სხვა ასიგნებები არ უნდა ჭირდებოდეს და სხვადასხვა მათშორის გენდერული ასპექტი და ასე შემდეგ. რა შეიძლება თვითონ სელექციის პროცესს თემატურად იყო დაყოფილი ჯგუფებად თემატურად და პროექტები დაჯგუფებული თან კულტურა განათლება სპორტი ერთად ქონდა კეთილმოწყობის საკითხებს მიკუთვნებული პროექტები ერთად ქონდა იგივე და ნარჩენების მართვის კუთხით ეკოლოგია გამწვანება და ასე შემდგომ. არანაირი მიდგომა იმისა რომ მაინდამაინც სამი უნდა იყოს თქვა გამწვანებიდან ორი ნარჩენი ნებიდან ან თქვა სამი კეთილმოწყობიდან მსგავსი მიდგომა ჩვენ არ ქონია. ერთ-ერთი მიდგომა ქონდა ის, რომ ჩვენ დებულება გვაძლევს უფლებას და გავალდებულებს, რომ შევარჩიოთ არაუმცირეს 10 პროექტი ავარჩიოს აქედან სელექციის მექანიზმზე 10 საუკეთესო პროექტი რეიტინგული კენჭისყრით, მაგრამ არა უმეტეს 10-ისა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია შეგვიძლია 9, 8, 7, მაგრამ ჩავთვალეთ, რომ პირველ ეტაპზე საპილოტო პროექტის არსობრივიდან და შინაარსთან გამომდინარე უკეთესი იქნებოდა, თუ 10-ვე პროექტ შევარჩევდით და რეიტინგული კენჭისყრით გამოვლინდა პროექტები, რომლებიც ჩვენ თვლით, რომ პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც თანხმედროვნებაში მოდის ქალაქის ზოგად სტრატეგიასთან. აქ ჩავერიო და მე ვნახე თქვენ საიტზე ეს პროექტები, მაგალითად ფინალურ სტადიაზე გადასულ 10 პროექტი არის პროექტი, რომლის მიზანიცაა მაგალითად ლუქების მოხატვა. სხვას რო არ შევეჭდა. ლუქების მოხატვა. და არის შეშონპირთა ინკლუზია და მართვის გარემოს ადაპტაციაში პროექტი, რომლის მიზანიც იყო ტროტუარების ადაპტირება. რომელიც დაიწყეთ. რომელიც დაიწყეთ. ხო, ანუ ამ არჩევას როგორ აკეთებთ? აი რატო დაიწყეთ მაგალითად ეს და რატო მოიწონეთ ჩარტის მოხატვა? ძალიან კარგი შეკითხვა, უბრალოდ მადლობა. რატო მოიწონეთ ჩარტი? პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ ცალსახად გქონდა ერთი მიდგომა, რომ რა შეიძლება მეტად ინოვაციური პროექტები. შევთანხმდით იმაზე, რომ ის აქტივობები, რასაც კეთილმოწყობის სამსახური ახორციელებს, იგივე ადაპტირებული გარემო, იგივე პანდუსები და ასე შემდეგ, რაც შეშიმუპირების ადაპტაციასთან არის, ესე ვთქვა, დაკავშირებული, თუმცა ისიც გავითვალისწინოთ, რომ შეშიმუპირი ყავს ჩვენ საბჭოს წევრად. აქედან გამომდინარე, ჩავთვალეთ საჭირო ის პროექტი ექნებოდა იმ პროექტებთან დუბლირებაში, რასაც მერია და მუნიციპალიტეტი ისეც აკეთებს 2009 წლის და არ მხოლოდ 9 წლის ასიგნებების მაგლებში საბუჯეტო მოცულობის. აქედან გამომდინარე, ჩავთვალეთ საჭირო, რომ ინოვაციური კუთხით მიდგომიდან გამომდინარე ქანაქის ერთსახის გამოჯობესებით მithumete სტიმულირებით იმ ახალგაზრდა ბავშვებისა რომელიც ინიცირება გააკეთეს ამ პროექტისა ჩავთვალეთ საჭიროთ რომ ის თემატური ჭარძზე დახატული და წარმოდგენილი ფერთა გამო ჩვენთვის უფრო მისაღები იქნებოდა ამ შემთხვევაში შევთანხმდეთ რომ ჩვენ მაინც სუბიექტები ვიქნებით რა მიხრათ იმისა რომ ობიექტურობას გვაქვს იმედია გვაქვს ხო რაღაც ეს სუბიექტი ამ იდეის შემოთავაზებამ კიდევ ერთხელ გაამძაფრა განცდა რომ საჭიროა ქალაქისთვის ინკლუზია ხო? აქვე მინდა კითხვა დაგისვათ, იყო თუ არა ისეთი პროექტი, რომელიც ძალიან მოგეწონა, თუმცა რაღაცა ბიუჯეტში ვერჯდებოდა და მოგიწია თუ არის თქვა? იყო ესეთი პროექტები, ერთი პროექტი, სხვათაშორის თეატრალურ დასთან დაკავშირებით, ჩავთვალეთ, რომ საკმაოდ ინოვაციური იყო, თუმცა მოცულობა ბიუჯეტის საკმაოდ დიდი იყო და თემატურად არ ჯდებოდა ბოლომდე მუნიციპალურ პოლიტიკაში და იმ დელეგირების ჩარჩოში, რაც ამ შემთხვევაში დებულებით არის განსაზღვრული, როგორც ადამიანს ძალიან მომეწონა, იყო ესეთი პროექტები. ჩვენ ხაზი გავუსვით იმას, რომ უპირველეს ყოვლისა უნდა ყოფილიყო აი როცა ვსაუბრობთ ეკოლოგიაზე, ხო? უნდა შევარჩიოთ ის პროექტები, რაც უზრუნველყოფს ეკოლოგიურ გარემოს მდგრადობას, ხო, ქალაქის ტერიტორიაზე. ამიტომ ხომ მივეცი და დაუჭირეთ, თქვათ, ველო
ბილიკინი ველო ელექტრომობილების დასამუხტია. ეს ყველაზე მეტი შეგახსენებთ, რომ ელექტრომობილების დასატენი აპარატები თუ იმასაც გავითვალისწინებთ 2011 წელს ბათუმმა მოაწერა ხელი მერიამ CO2 ემისიის შემცირებას, ესე თქვა ენერგოეფექტურობას მაქსიმუმს აქედან გამომდინარე ჩავთვალეთ, რომ ამის სტიმულირება ექნებოდა. კარგი, საკმაოდ საინტერესო პროექტია ველო პოლიტიკასთან დაკავშირებით, იგივე ის რომ კეთდება მათი უსაფრთხოების ხათაშორის ეწერა, რომ ერთ-ერთი მიზანი არის აი ველო სადგომების მოწყობის ისიც, რომ უსაფრთხოების გარდა რომ რაღაც წავახალისოთ მოქალაქეები, რომ გადმოინაცონ უკვე ველოსიპედებზე და ნაკლები მანქანა იყოს. შესა, ანუ მაშინ როცა ჩვენ ველობილიკები არ გვაქვს და დაქსელილი არ არის ქალაქი, აქვს თუ არა საერთოდ აზრი აი ველოსიპედების დაყენებას? მე თვლი რომ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ბოლომდე დაქსელილი ისე, როგორც ამას ზოგადად სტანდარტი მოითხოვს, რომ ყველაფერი საბოლოო ჯამში ერთად შეიკრას და არ იყოს ლაბირინთი ველობილიკეთა, ეგ შესაძლოა იყოს პრობლემა და გამოწვევა ქალაქისთვის, მაგრამ მოდი თქვა სიმართლე, უამრავი ველოსიპედის მომხმარებელია ქალაქში და ხშირ შემთხვევაში, თუნდაც მერიაში რომ უცხო რომელიმე და ძალიან კარგი ანოტაცია გააკეთეს სხვადასხვა პროექტის ავტორებმა, ხშირ შემთხვევაში პრობლემა რა, სად ესე თქვა დავაპარკინგოთ ველოსიპედი ისე, რომ ბოლომდე ვიყოთ უსაფრთხოდ, რომ ვინმე რაღაც არ მოყვარავს, არ დაგვიზიანებს და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, აქ იქნება ადაპტირებული როგორც პროექტი ჩამოქთავაზეს, შესაბამისი ხელსაწყოები რაც საშუალებას მოგცემს, რომ რაღაც პრობლემის შემთხვევაში პირველადი დახმარება გაუწიო წალებში ასე თქვა ველოსიპედს. აგაკი შეიძლება დაგიბრუნდე ხა ერთი კითხვით, იმიტომ რომ პროექტის, ნუ ის ამბავი რომ ქალაქები თავად წვეთ, გარდა იმისა რომ წარმოადგენ კიდევ ისე თავად წვეთ, თუ რომელი პროექტი ახორცელებს, რა თქმა უნდა ცალსახად მისწავლებელია და კარგი. წელს უნდა დასრულდეს ეს პროექტები დეკემბრამდე, თუ გაგრძელდება ეს პროექტი, ხო არ აპირებთ რომ ამ პროექტის ბიუჯეტი გაიზარდოს ჯამში, ან შენი იდეა ბათუმს გულისხმობდა რომელიმე კონკრეტულს, თუ აპირებთ რომ გაიზარდოს ბიუჯეტი, რომლის განკარგვაც შეიძლება თუ მოქალაქეებს თავისი პროექტების ფარგლებში და როდესაც ველოდეთ რომ რაღაცა ახალ ეტაპს ჩაუშვებთ ხმის მიცემის დასრულების შემდეგ. დიახ, ძალიან საინტერესოა, ანუ პირველი გაგრძელდება თუ არა ამაზე კითხვაც არ არის საჭირო, ეს იქნება უკვე მუდმივად ბათუმის ბიუჯეტში და მხოლოდ და მხოლოდ თუ რაიმე შეიძლება შეიძლება მოქალაქის მიერ დასაგეგმი ბიუჯეტის წილი, ანუ თანხა გაიზრდება, რა თქმა უნდა, წელსვე დაგეგმილი არის უკვე 2020 წლის ბიუჯეტის პროექტების შერჩევა, წესვე შევარჩევთ ამ პროექტებს, რა თქმა უნდა თანხაც გაიზრდება და იმედი გვაქვს და ამას ყველგან ამბობ რომ მინიმუმ სულ მცირე ხანში შევძლებთ მინიმუმ მილიონი ლარის პროექტების დაგეგმას მოქალაქების მიერ, ანუ მოქალაქებს შესაძლებლობა ექნება თავიანთი იდეები წარადგინონ მერიაში, სამწუხაროდ იყო საპილოტე პროექტის ფარგლებში, ანუ 40000 იყო ერთი პროექტის მოცულობა, სრული მოცულობა და ამიტომ რაღაც პროექტები ვერ საერთოდ არ შემოიტანეს, იმიტომ რომ ელოდებენ ახალ ეტაპს, როდის დაიწყება ახალი ეტაპი, როდის გაიზრდება ბიუჯეტი, რომ ის პროექტები შემოიტანონ. ამიტომ ამ პროექტმა მიზანს მიაღწია, მოქალაქეები აქტიურად არიან ჩართულები, ინტერესი არის ძალიან მაღალი და მინდა ყველა თითოეულ მოქალაქეს, რომელიც უკვე დარეგისტრირდა, უკვე იდეა წარმოადგინა, ხმის მიცემაში მიიღო მონაწილეობა, თითოეულ მათგანს მადლობა გადაუხადა და ასე რა შემიძლია რომ ბოდიში მადლობა არ უთხრა ჩვენს პარტნიორებს, ვინც გვეხმარებოდა, USAID და GGI, რომელიც გვეხმარებოდა ამ პროექტის განხორციელებას. გვითხარით, აი ამ განხორციელების ეტაპზე ვინ იღებს პასუხისგებლობას, რომ ის იდეები რა ფორმითაც წარმოადგინეს ამ ადამიანებმა, იქნება განხორციელებული და ჩვენ უკვე წლის ბოლოსთვის ვიხილავთ რო ყოფეს ახლა. რა თქმა უნდა ამაზე მერია იღებს პასუხისგებლობას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკვე მათ შორის ბიუჯეტი, რომელიც წარმოადგენდა, რა თქმა უნდა, ეს კიდევ საჭიროებს დაკორექტირებას, კიდევ საჭიროებს შესყიდვების პროცედურას, შესყიდვების პროცედურას. ტენდერზე გატანას, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა, აუცილებლად მერია აბსოლუტურად პასუხისგებლობას იღებს ამ ყველაფერზე. რა თქმა უნდა, ეს პროექტები განხორციელდება და მათ შორის ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ პროექტის ავტორები ჩართული იყვნენ ბოლომდე, სანამ არ მოხდება ამ პროექტების მიღება, ანუ მონიტორინგშიც და მიღება ჩაბარების პროცესშიც მოქალაქის პროექტის იდეის ავტორები აუცილებლად იქნებიან ჩართულები. მე ვისურვებდი, რომ დაგამთავრებინა აუცილებლად, ამ პროექტების განხორციელების დროს რაღაც ხარშთა რიცხვის პარალელურად თავად ეს პლატფორმა რო იყოს გამოყენებული ხარშთა რიცხვის გამჭვირვალობისთვის თითოეული პროექტის განხორციელების პროცესში, რომ აღარ დაგჭირდეს მე პროცესის გამოთხოვა და ძალიან კარგი თემა შეეხე და მინდა გითხრა რომ ბათუმის მერიას და მერს ლაშა კომახიძეს
აქვს სურვილი, რომ შეიძლება გამჭვირვალე იყოს მერია და ჩვენ გვაქვს უკვე რეალური წინ გადადგმულა ბიჯები ამ ხრივ, მათ შორის ყველაზე კივნეული თემა, რაც კი ბათუმში ხდება, ეს არის მშენებლობების საკითხებიც და ჩვენ არ გავექეცით ამას, პირიქით გამოვიტანეთ მშენებლობის შესახებ ნებისმიერი ინფორმაცია, ვინ ითხოვს, როდის ითხოვს მშენებლობას, რა ტერიტორიაზე, რამის სამარძზე, ვის დადებითი პასუხი მიეცა, ვის უარყოფითი, ანუ ამ ხრივ გამჭვირვალეობის მიმართულებით ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ უფრო მეტი ინოვაციური პროექტი შევთავაზოთ და ასევე ღია მმართველობის მიმართულებით და სადაც ბათუმის მუნიციპალიტეტი მოწინავე ადგილზე არის აღებული ვალდებულების შესრულების კუთხით საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ შეგვიძლია ვთქვა რომ მათ შორის არა რაღაცა და არა თვითონ იდეა ბათუმი რაც არის ეს არის მონაწილეობის ხარჯი აი რასაც აი ზუსტად ამაზე მაქვს საუბარი რომ იდეა ბათუმი რაც არის მოკლედ ანუ მონაწილეობით ბიუჯეტირება ესეც არის სწორედ ამისი ნაწილი და იმისი რომ მოქალაქე პირდაპირ იყვნენ ჩართული ქალაქის მართვაში და არიღებდნენ აქამდე იყო როგორ ხო ბიუჯეტის განხილვა მიმდინარეობდა ეს ბიუჯეტი უამრავი ციფრით მოქალაქეებთან მიქონდათ მოგწონთ თუ არა ეკითხებოდნენ და პრინციპში ძალიან ცოტა შეესმოდა ახლა აქვს საშუალება მოქალაქეს კონკრეტული იდეა წარადგინოს და ის იდეა განხორციელდება მე სულ მოკლედ ვიტყოდი რომ ზოგადად იდეა ბათუმის როგორც მონაწილეობთ ბიუჯეტირების პროცესი ეს თავისთავად და უმთავრესი ბენეფიტი რასაც მე როგორც სოციუმის ერთი რიგითი წევრი ხედავ არის ყველაზე მთავარი რომ მოხდა ზოგადად აქტიური ნაწილის მაქსიმალური ინკლუზია პროცესში, რასაც ბიუჯეტირების პროცესი ქვია. თქვენ ვერ წარმოიდგენთ მსგავსი დასრება არც საბჭოს წევრების და ისე პროექტ ჩართული ადამიანის მსგავსი მოცულობით. აქამდე ჩვენი ერთწლიანი ესე ვთქვათ საბჭოს ერთწლიან საქმეს მანძილზე არ ყოფილა. ყველაზე მთავარი ბენეფიტი რაც მე მივიღე იყო ის, რომ გავვიდა განცდა იმისა, რომ თუ შენ იქნები აქტიური წევრი ამ სოციუმისა, შეგვიძლია კონდეს რაღაც კრეატივი, რომლის იმპლემენტაციაში შეიძლება დაგიხმაროს და შეიძლება არა უფრო მეტიც. ეს გვერდში მუნიციპალიტეტი და შენ იდეა შეესხას ხდები. ამიტომ თქვი რომ ყველაზე მთავარი აქცენტი რაზე ჩვენ გავაკეთეთ და ესე და ვექტორზე ქონდა სწორება, კაი გაგივით ეს იყო ის რომ რა შეიძლება მაქსიმუმად ინოვაციური პროცესი და თვლი რომ რაღაც დონეზე წარმოქმნილებს შორის ეს იყო ინოვაცია. იმედი გვაქვს რომ ეს უფრო წახალისებს მოქალაქეებს უფრო თამამი იდეები წარმოადგენენ და დარეგისტრირებენ და ეს ყველაფერი დამოკიდებული არის იმაზე როგორ განხორციელდება უკვე წლევანდელ წარმოადგენილი იდეები. მოკლედ მადლობა უნდა გითხრათ თქვენი წარმატებები უსურვ თქვენს პროექტს მაყურებელს კი უთხრათ რომ თუ გაქვთ თქვენ განსაკუთრებული იდეა თქვენი ქალაქის განვითარებისთვის შეგიძლიათ უკვე მომავალი წლისთვის იფიქროთ და ამუშაოთ და დაარეგისტრირეთ რომელსაც კონკურსი წელსვე გამოცხადდება. წელსვე გამოცხადდება, აქვე კი ჩვენ უნდა შევახსოვროთ მაყურებელს რომ გახარიას გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრის ბრიფინგი არის ჩანიშნული 8 საათზე, რომელსაც ჩვენი არხი პირდაპირათაში შემოგთავაზეთ, ის შეხვდება ჟურნალისტებს, პრინციპში ჟურნალისტებს პოლიტიკური ток-შოუების წამყვანებს და მათ კითხვებს უპასუხოს. მანამდე კი ჰეშტეგის დასაწყისში თქვენ ნახეთ მამუკა ბახტაძის განცხადება, ისიც ჟურნალისტებს ხვდებოდა. კითხვების ნაწილი ჩვენ არ გაგვიშუქებია, თუმცა უკვე საინფორმაციო საშუალების ჟურნალისტები შემოგთავაზებენ რა კითხვები დაუსვეს ჟურნალისტებმა და რა პასუხი გასცა მამუკა ბახტაძემ. დღეს ჩვენ მედამალ ხაზრ და დაგემშვიდობოთ და აქვე უნდა შევახს უთხრათ მაყურებელს ის ორი თემა რომელიც დღეს ჩვენ დავაანონსეთ სამწუხაროდ არ ჩაეტია ჩვენთვის განკუთვნილ დროში და ხვალისთვის გადაინაცვლებს მაგდა მარუაშვილი რომელიც სტუდიაში გოვდებოდა ამ დრომდე და ხვალისთვის გადაინაცვლებს მახას შენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ჩვენ დავემშვიდობოთ მაყურებელს ხვალ 19 საათი დაბრუნდება ჰეშტეგი როგორც ყოველთვის და არ უნდა დაგავიწყდეთ რომ რუსეთი ოკუპანტია ხვალ დილიდანვე გაიხსენეთ ნახვამდის